ეფესბეს სპეცრაზ მის წარმომადგენელმა, რომელიც თანმახლდა განშორების ეს სიტყვა-სიტყვით მითხრა. შეგიძლია ისევე დაბრუნდე რუსეთში, როგორც ნავალნი. ნავალნივით დაგაპატიმრებენ და ცხოვრებასაც მასავით დაასრულებ. ამ ამბავს ილია იაშენი ყვება, რუსი პოლიტიკოსი და პოლიტპატიმარი, რომელიც კრემლის მიერ უკრაინაში დაწყებული ომის კრიტიკის გამო 8 წელიწად ნახევრიან სასჯელს სმოლენსკის ოლქის კოლონიაში ეხდიდა. იგი 1 აგვისტოს რუსეთსა და დასავლეთ შორის გაცვლულ პატიმრებს შორის ერთ-ერთია. ის რაც 1 აგვისტოს მოხდა, გაცვლად არ მიმაჩნია. ამას რუსეთიდან უკანონო დეპორტაცია დაგვექვა. ყველაზე მეტად ახლა სახლში წასვლა მინდა. ჩემი პირველი სურვილი სწორედ რუსეთში დაბრუნება იყო. იმის გაანალიზება, რომ ჩემი თავისუფლება მკვლელის გათავისუფლების სანაცვლოდ მოხდა, ძალიან რთულია. და ის, რომ სხვები კვლავ გისოსებს მიღმართებიან, რა თქმა უნდა, მძიმე ტვირთია. გაცვლილ პატიმრებს შორისაა ვლადიმირ კარამურზაც, პოლიტიკოსი, რომელსაც 2021 წლის ივლისში დეზინფორმაციის გავრცელებისთვის, არასასურველ ორგანიზაციებთან თანამშრომლობისთვისა და სახელმწიფო ღალატისთვის სასამართლომ 25 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. კარამურზა, ისევე როგორც ილია იაშინი, რუსეთის იუსტიციის სამინისტროს მიერ უცხოელ აგენტადაა აღიარებული. 2015 და 2017 წლებში იგი მოულოდნელად დაავადდა. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ამას რუსეთის უშიშროების სამსახურის ხურის მიერ მის მოწამვლას უკავშირებდა. აქ შემიძლია ალექსეი ნავალნიზე აგვიფიქრო. აგვიფიქრო იმაზე, რომ პროცესები უფრო სწრაფად რომ წარმართულიყო და გერმანიის მთავრობას პატიმრების გაცვლისთვის ნაკლები წინააღმდეგობის დაძლევა დასჭირებოდა, შეიძლება ალექსეი ჩვენთან ერთად ყოფილიყო. ერთი კვირის წინ ციმბირში სამაგდოლო საკანში ვიყავი. იმ ღამით, როცა საკლინდან მოსკოვში წამოსახლანად გამომიყვანეს, დაგწუნებული ვიყავი, რომ სიკვდილით დამსჯიდნენ. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ჩემთვის მთავარი საფიქრალი ის ნამდვილად არ ყოფილა, თუ გამოხდებოდა მომავალში. ერთადერთი, რაზეც ახლა მეფიქრება, ისაა, რომ ხვალ პირველად 2022 წლის გაზაფხულის შემდეგ ჩემს მეუღლესა და სამშვილს ვნახავ. კარამურზამ ციხეში 2 წელი და 4 თვე გაატარა. За это время я смог один раз. ციხიდან მეუღლეს ერთხელ, სამშვილს კი ორჯერ ვისაუბრე. სამი სატელეფონო ზარი 2 წელზე დიდი ხნის განმავლობაში. ეს რუსეთში ფაქტობრივად გავრცელებული სიტუაციაა. გუშინ ანდრეი პივოვაროვს ველაპარაკე. 2 წლის განმავლობაში პირველად შევხვდით. ვკითხე, რამდენჯერ ისაუბრა შვილს ციხიდან. მიპასუხა, რომ 4-ჯერ. ყველა სამბავი ასეთია. ისინი მარტო ჩვენ აღვებძვიან, ებძვიან ჩვენს ოჯახებსაც და ამას მიზან მიმართულად აკეთებენ. რუსეთის ციხეში სულ მცირე ასობით ადამიანი რჩება პოლიტიკური შეხედულებების გამო. პოლიტპატიმრების სია სულ უფრო და უფრო იზრდება. ისინი ჩვენი თანამოქალაქეები არიან და როგორც ყველა ჩვენგანი ეწინააღმდეგებიან სასტიკ, კრიმინალურ, აგრესიულ ომს, რომელიც პუტინის რეჟიმმა უკრაინის წინააღმდეგ გააჩაღა. რუსეთში უამრავი ადამიანია, ვინც ამ ომს ეწინააღმდეგება. არ დაიჯეროთ ტყუილები, რომლებსაც კრემლის პროპაგანდა აუცილებს. გაცვლილ პატიმრებს შორის არიან Wall Street Journal-ის ჟურნალისტი ევან გერშკოვიჩი, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი ალსუ კურმაშევა, უფლებადამცველი ოლეგ ორლოვი, გაუქმებული პროდემოკრატიული მოძრაობის ღია რუსეთის აღმასრულებელი დირექტორი ანდრეი პივოვაროვი და ალექსეი ნავალნის შტაბის ყოფილი კოორდინატორი ქსენია ფადაევაც. ეს გაცვლა რუსეთს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და სხვა ქვეყნებს შორის ცივი ომის დასრულების შემდეგ პატიმრების ყველაზე მასშტაბური გაცვლა.